გამარჯობა, მე ვარ გიორგი. დღეს კი ვისაუბრებთ OnePlus-ის ახალი თაობის სმარტფონებზე, OnePlus Pro-ზე და OnePlus T-ზე. OnePlus არის Oppo-ს მიერ 2013 წელს შექმნილი კომპანია, რომელთა მთავარი მიზანიც ბაზარზე შემოსვლის დროს იყო რომ შექმნათ ბიუჯეტური სმარტფონები ფლაგმანური მონაცემებით. ფიქრობ, რომ წარმატებას ნამდვილად მიაღწიეს, ვინაიდან OnePlus One-ის შექმნის შემდეგ უკვე 8 წელი გავიდა და დღესაც შემოგთავაზეს ახალი სმარტფონები OnePlus-მა. Დავიწყოთ პირველში OnePlus 10 Pro-თი, რომელიც არის OnePlus-ის ფლაგმანური სმარტფონი და OnePlus 10T არის შედარებით უფრო ბიუჯეტური ვარიანტი. დავიწყოთ unboxing-ით და ნახოთ რა დაგვხვდება კომპლექტაციაში. ეს თუ არ ვცდები, უნდა იყოს кейსი, რომელსაც შემდეგ რა თქმა უნდა გადავხედავთ და ესეც ჩვენი device OnePlus 10 Pro. თუმცა ამაზეც მოგვიანებით ვისაუბრებ, მაგრამ ნახოთ დანარჩენი რა გვაქვს კომპლექტაციაში. Box, რა თქმა უნდა, უზარმაზარი power brick-ი, რომელიც არის 80 ვატიანი. გასაგებია, რომ smartphone-ს აქვს 80 ვატიანი RAM-ის ხარდაჭერა, მაგრამ ძალიან დიდი პლუსი არის, რომ ეს 80 ვატიანი დამტენი მოყვება კომპლექტაციაში. და რა თქმა უნდა, OnePlus-ისთვის დამახასიათებელი წითელი ფერის USB Type-C კაბელი, რომელიც იტანება smartphone-ის თავისთავად. კომპლექტაციაში სხვა არაფერი არ მოყვება და დავიწყოთ უკვე პირდაპირ OnePlus 10 Pro-თი. ვიზუალურად ძალიან პრემიალურად გამოიყურება. უკან ამხარეს ხედავთ მთლიანად შავ მატ ვიზუალს, რომელიც ცოტა არ იყოს რეალაზე დაპირია და შეიძლება ზოგისთვის დისკომფორტს წარმოადგენდეს. წინ ამხარეს გადმოდივართ და ხვდება რკალისებული ეკრანი, რომელიც ახასიათებს ზოგადად ფლაგმანურ smartphone-ებს. ჩართვა გამორთვის ღილაკი ძალიან კარგად ღილას არის განლაგებული, ძალიან ბევრ smartphone-ზეა პრობლემა, რომ ჩართვა გამორთვის ღილაკი ცოტა არასტანდარტულ ადგილზეა და ერთი ხელით მართვისას ცოტა რთულია მისი გამოყენება, მაგრამ ამ შემთხვევაში საქმე საკმაოდ კარგად გვაქვს. რა თქმა უნდა, გვაქვს Type-C შესაძლებელი smartphone-ის ქვედა მხარეს და მარჯვნივ გვაქვს სიმბარათის სლოტი. და კიდევ ერთი დეტალი, ამ smartphone-ს არ აქვს 3.5 მმ-იანი აუდიო ჯეკი. უკან ამხარეს ხედავთ უზარმაზარ კამერების ჭრილს, რომელიც ჩემი პირადი განსახენიდან ძალიან ლამაზად გამოიყურება და კორპუსიდანაც დიდად არ არის გამოსული და თითქოს smartphone-ის ვიზუალში ჯდება და გვაქვს მარჯვენა მხარეს Hasselblad-ის წარწერა, რომელზეც კამერებზე საუბრის დროს ვისაუბრებ, რა თქმა უნდა. დავიწყოთ კამერების მოდულებზე საუბარი, გვაქვს ძალიანობაში 3 მოდული და მეოთხე არის ფლეში. პირველი კამერის მოდული, ეს არის მთავარი კამერა 48 მეგაპიქსელიანი, გვაქვს მეორე 50 მეგაპიქსელიანი, რომელიც არის ultra wide ლინზა და მესამე კამერა, ეს არის 8 მეგაპიქსელიანი ტელეფოტო, ანუ 3.3x optic zoom-ი რო შეგვიძლია და optic zoom-ში რო იღებს ფოტოებს ეგ. ახლა კი რა შეეხება Hasselblad-ის წარწერას. უკვე მეორე წელია, რაც OnePlus-ი თანამშრომლობს Hasselblad-თან, ეს კი იმას ნიშნავს, რომ აქვს Hasselblad-ის ფერთა კალიბრაცია ამ კამერას. რაც ფლიანობაში ძალიან კონტრასტულ და გამოკვეთილ ფერებს გვაძლევს გადაღებისას. თავისთავად ვიდეო გადაღება შესაძლებელია ამ smartphone-ის, გვაქვს 8K რეზოლუცია ვიდეო გადაღების 24 FPS-ში, მაგრამ თუ დავუშვათ ჩვენთვის პრიორიტეტი არის რომ გქონდეს 24 FPS-ზე მაღლა, როგორც კი რეზოლუციას დავუწევთ 8K რეზოლუციიდან 4K-ზე, მაშინვე შეგვეძლება 30-60 და 120 FPS-ში ვიდეოს გადაღება. რა თქმა უნდა, წინა კამერაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება, გვაქვს 32 მეგაფიქსელი წინა კამერა და ძალიან დეტალიზებული ფოტოები გამოდის წინა კამერითაც. რაც შეეხება კამერის ფუნქციებს, ღამის რეჟიმი საკმაოდ კარგად მუშაობს, რაც შეეხება ორ მნიშვნელოვან ფუნქციას, რაც აქვს ამ smartphone-ს. ეს არის 150 გრადუსიანი ხედვის კუთხე, რაც განიერ ფოტოებს იღებს და ძალიან კარგი ფოტოები გამოდის და ფიშაი, ეგრეთ წოდებული თევზისაი, რაც იმას ნიშნავს, რომ კალისებულ ფორმაში იღებს smartphone-ი ფოტოებს და ძალიან თავიდან ძალიან ნეგატიურად ვიყავი ამ ფუნქციის მიმართ განწყობილი, მაგრამ ტესტის შედეგად რომ დავაკვირდი, საკმაოდ ლამაზი და სასიამოვნო ფოტოები გამოვიდა. დავიწყოთ ეკრანზე საუბარი. გვაქვს AMOLED ტიპის ეკრანი, რომელიც არის LTPO 2 ტიპის დისპლეი და არის QHD+ გაფართოებით, ანუ 1440p. რას ნიშნავს LTPO 2 ტიპის პანელი? გვაქვს 120 Hz, მაგრამ ვინაიდან ამ პანელიდან გამომდინარე, ჰერცების ადაპტირება შეგვიძლია 1-დან 120 Hz-ამდე. ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც smartphone-ი არის სტატიკურ ეკრანზე და გამოსახულება არ გამოაქვს, smartphone-ი ავტომატურად ეწყებს 1 Hz-ზე მუშაობას, რაც თავისთავად ელემენტის მუშაობის განაგრძობას გვიზრდის. თავისთავად ფერთა ცვლილება შეგვიძლია თვითონ ინტერფეისიდან, რაც ძალიან კარგი დეტალი არის, მაგრამ იმდენად კარგი ეკრანი აქვს, რომ რაღაც არ ამგონია ვინმე დასჭირდეს ეს ფუნქცია, მაგრამ თუ დასჭირდა, რა თქმა უნდა გვაქვს. ელემენტ შევეხედა, ვისაუბროთ ელემენტზე, იმიტომ რომ ელემენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი ამ smartphone-ში. გვაქვს 5000 mAh-იანი ელემენტი და იტენება 80 ვატის სიჩქარით და რა თქმა უნდა უკებო დატენოს გვაქვს ამ smartphone-ზე, რომელიც არის 50 ვატიანი. რაც შეეხება წარმადობას, smartphone-ი მუშაობს Snapdragon 8 chipset-ზე, Gen 1-ზე.
Zogat qona vicit ro Snapdragon-is akhali taobis chipset es gakhureba chveuia, tuntsa am shemtkhovashi sakme sakmaot kargat goqs, vinaidan goqs kargi gagirdlebis sistema. Throttling-i da gaqerdva me ar shemchnevia, tuntsa nu odna gakhureba qola smartfon-s chveuia. Arsebobs am smartfon-is ori varianti, 12 GB operativuli mekhsierebit da 256 shida mekhsierebit. Da asevi arsebobs 128 GB-iani shida mekhsierebit da 8 GB operativuli mekhsierebit. Ყველა ვარიანტის ნახვა შესაძლებელი არის ალტას სკუერზე, შეგვიძლია გადახვიდეთ და დეტალურად დაათვალიეროთ. ახლა გადავიდეთ OnePlus 10T-ზე, რომელიც არის შედარებით ბიუჯეტური ვარიანტი. OnePlus 10 Pro-ში ნუ არ არის ფლაგმანის სმარტფონი, მაგრამ არის დეტალები, რომელშიც OnePlus 10T უკეთესი არის ვიდრე OnePlus 10 Pro. საკმაოდ საინტერესო პოზიცია აქვს OnePlus-ის სმარტფონებში OnePlus-ის T ვერსიას. რა თქმა უნდა, кейსი ამ სმარტფონსაც მოყვება თავისთავად. Და ჩვენი device-ი კომპლექტაციაში დანარჩენი იგივეა, ერთ-ერთი განსხვავება რაც გვაქვს კომპლექტაციაში არის ის, რომ უფრო დიდი დამუხტვის ხარდაჭერა გვაქვს ამ smartphone-ზე. 160 ვატიანი დამუხტვის შესაძლებლობა აქვს ამ smartphone-ს, რაც ძალიან მაგარია, ვინაიდან სულ რაღაც 20 წუთია საჭირო იმისათვის, რომ 0-დან 100%-ამდე დაიტანოს smartphone. და ესეც ჩვენი OnePlus 10T. Ну, ეს ვიზუალურად მე პირადად OnePlus 10 Pro-ს მივანიჭებდი უპირატესობას, ვინაიდან შავი მატი დიზაინი უფრო პრემიალური ხასიათის არის. ამ smartphone-ზე აქვს მოკალური ეკრანი, რაც ჰქონდა OnePlus 10 Pro-ზე და კამერების ჭრილი თითქოს უფრო რბილად არის შესული, რაც ჩემთვის უფრო პრიორიტეტულია, ვინაიდან ძალიან ხშირად იცის smartphone-ის ამ ადგილას ტრის ჩაჯდომა, რაც ჩემთვის პირადად დისკომფორტს წარმოადგენს. დანარჩენი განსხვავება ვიზუალში რაც შეგვიძლია თქვა არის, რომ ამ smartphone-ს OnePlus 10T-ს აქვს პლასმასის ჩარჩო, ხოლო OnePlus 10 Pro-ს აქვს მეტალის ჩარჩო, რაც ძალიან დიდი კომფორტი არის, შესაძაც smartphone-ი გვიჭირავს ხელში. გადავიდეთ ეკრანზე, სხვაობებში. OnePlus 10T-ში გვაქვს Full HD+ გაფართოება, ხოლო OnePlus 10 Pro-ში გვაქვს QHD, ანუ ეს არის 1440p, ხოლო ეს 1080p. რაც შეეხება კამერებს, ახაც 3 მოდული გვაქვს, მეოთხე ახაც ფლეში არის, უბრალოდ სხვაობა ის არის, რომ OnePlus 10T-ში გვაქვს მაკრო კამერა, ხოლო OnePlus 10 Pro-ში მაკრო კამერა არ გვაქვს, მაგრამ გაცილებით შემცირებული არის მეგაპიქსელები ultra-wide კამერის, OnePlus 10T-ში გვაქვს 8 მეგაპიქსელიანი ultra-wide კამერა. თუმცა მაკრო კამერა საკმაოდ დიდი პლუსი არის ამ smartphone-ის თავისთავად. რა შეეხება წარმადობაში სხვაობას, OnePlus 10T-ს ბევრად კარგი წარმადობა აქვს, ვინაიდან Snapdragon 8 Plus chipset-ზე მუშაობს, Gen X-ზე რა თქმა უნდა. გრაფიკული ამაჩქარებელი ორივე აქვს ერთი და იმავე, ორივე Adreno 730-ზე მუშაობს და ოპერატიული მეხსიერება ამას გაცილებით მეტი აქვს, 16 GB ოპერატიული არის ხელმისაწვდომი ამ smartphone-ზე, ოდესაც OnePlus 10 Pro-ს მხოლოდ 12 GB ოპერატიული მეხსიერება აქვს. ასევე, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ამ ორი smartphone-ის სისტემა, ოპერაციული სისტემა, ეს არის Oxygen OS. Android შევადარე და stock Android-თან შედარებით მე პირადად პრიორიტეტულად უფრო Oxygen OS-ი მიმაჩნია. ცოტა გაუგებობაში არიან, ვინაიდან Color OS-ისა და Oxygen OS-ის გაერთიანებაც ადეს. მაგრამ ვფიქრობ, რომ Oxygen OS-ი ბევრად უკეთესი არის ვიდრე Color OS-ი. საკმაოდ კარგი ოპტიმიზაცია აქვს, ელემენტის ხანგრძლივობა საკმაოდ დიდი არის. აღსანიშნავია მე პირადად ბაგები გამოყენებისას ან ჰერცების დროპები. თამაშისასაც გავტესტეთ, რა თქმა უნდა, არ ქონია throttling-ი არც ამ smartphone-ს და არც ამ smartphone-ს, ნუ გაგრილების სისტემა 10T-ზე ბევრად უკეთესი გვაქვს ვიდრე 10 Pro-ზე, მაგრამ throttling-ი, FPS დროპები და ბაგები არც ამ smartphone-ს არ ქონია საბოლოო ჯამში. ეს იყო ზოგადი მიმოხილვა OnePlus-ის ორი smartphone-ის შესახებ. ფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო და კარგი smartphone-ები არის თავისი საფასო კატეგორიიდან გამომდინარე, ვინაიდან არც ეკრანი და არც კამერა და არც ელემენტი არ აქვს ისეთი, რომ რომელიმე დეტალზე თქვათ რაიმე ცუდი. ასე რომ ვფიქრობ, რომ ორივე თავის საფასო კატეგორიაში საკმაოდ კარგი არის. თუ თქვენთვის პრიორიტეტი არის წარმადობა და უფრო სტრაფი დამუხტვა, OnePlus 10T არის თქვენი არჩევანი, ხოლო თუ მაგალითად უფრო პრემიალური ვიზუალი გინდათ და უფრო ფლაგმანური შესაძლებლობები, ვფიქრობ, რომ OnePlus 10 Pro არის უკეთესი ვარიანტი თქვენთვის. დეტალური ფასებისათვის და ამ smartphone-ების ვარიანტებისათვის შეგიძლიათ მუს ეწვიოთ, რომელიც ვიდეოს აღწერაში იქნება. ნახვამდის, მადლობა ყურადღებისთვის.